მოკლედ, დღევანდელი ბიზნეს ფეისი თელავიდან იქნება, თელავიდან ჩავერთვებით და ვერთვებით, ეხლა უკვე თელავში ვარ, სხვათა შორის ჩამოვედით. ჩამოვედით ძალიან საინტერესო ესეთი აქტის გამო, რომელსაც ახორციელებს სოციალურ აქტს ახორციელებს კომპანია კერხერი. და ტყუილად არ ვართ, აი ესე ერთობლივად ჩამოსულები, კოლექტიურად. DPT Consulting-ის პოდკასტებში ხშირად ვსაუბრობთ პასუხისმგებლობაზე. განსაკუთრებით ბიზნესის პასუხისმგებლობაზე და მე მგონი ეს ძალიან კარგი ნათელი მაგალითია, როდესაც სიტყვები გადაიქცევა რაღაც გარკვეულ, ასე ვთქვათ, ქმედებად, ხო? და დღეს ზუსტად კერხერი იყო ჩართული თავისი ინიციატივით, ადგილობრივ მუნიციპალიტეტს ეხმარება თავის ძალებით, თავის რესურსით, ახლახანს მომხდარი მოვლენების შემდეგ. შენ შეგიძლია განაგვიბრალო გემესვანე. მეგობრებო, მოგესალმებით. აი კარგი ჟესტი და პასუხისმგებლობის კარგი გამოხატულება. ახლა მანქანას რომლისთვისაც მე უნდა დამეთმო გზა, გზა დამეთმო და ძალიან სასიამოვნოა მოკლედ ესეთი თანადროვა გვერდში და დღევანდელ გადაცემას რაც შეეხება, ესეთი ცოტა გვინდოდა რომ ხალისიანი, სახალისო და საინტერესო გამოსულიყო და სტანდარტულისგან განსხვავებული. ხო, შედარებით არასტანდარტული გადაცემა გვინდოდა და ამის გამო გადავწყვიტეთ, რომ მოვცილებოდით სტუდიას და ჩამოსულიყავით თელავში. მაგრამ დიდი ხნით არა, ხვალ მაინც ჩაგერთვებით სტუდიიდან. დიდი ხნით ვერ გამოდის ეგ ამბავი, მაგრამ ჩვენ გვქონდა გადაცემა, რამდენიმე გადაცემა, ორი გადაცემა იყო გარემოს დაცვასთან დაკავშირებით. გარემოს დაცვაზე ვსაუბრობდით, ერთი ნარჩენების მართვას ეხებოდა მეტწილად და მეორე გამწვანებას და პრინციპში ორივე გადაცემა მიმართული იყო იქითკენ, რომ უდიდესი მნიშვნელობა აქვს გარემოზე სწორ ზემოქმედებას და გარემოზე ზემოქმედების შეფასებას და ამის შედეგები, უარყოფით შედეგები ვიხილეთ რამდენიმე ხნის წინ თელავში განვითარებული მოვლენების გამო. და დღეს ამ შედეგების ლიკვიდაციის სამუშაოებთან დაკავშირებით ჩამოვედით, ჩვენი პარტნიორი კერხერი იმყოფება და აქედან შემოგთავაზებთ გადაცემას, მათ შორის ვისაუბრებთ ჩვენ სამომავლო ხედვებზე, გეგმებზე, განვითარებაზე და პირველ რიგში და უპირველეს ყოვლისა ვისაუბრებთ ბიზნესის პასუხისმგებლიანობაზე საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩართულობასთან დაკავშირებით. რომლის მე მგონი ნათელი მაგალითია კერხერი რა და სხვა შორის კერხერის, აი ნიკოლოზის სიტყვებს გავიმეორებ, ჩვენ არ გვაქვს პლანეტა ბელ. ჩვენ გვაქვს ერთი პლანეტა, რომელსაც უნდა გავუფრთხილდეთ. და სხვათა შორის კერხერს ამაში ძალიან დიდი წვლილი აქვს შეტანილი და მოკლედ ჩვენ როგორც ლოიალური პარტნიორები და მეგობრები კერხერის მოვდივართ და მხარი უნდა დაუჭიროთ აუცილებლად. აუცილებლად, აუცილებლად. სერგო, შენ რას იტყობდი ბიზნესის პასუხისმგებლიანობაზე და საზოგადოებრივი სიკეთე კერძო ბიზნესის რაში შეიძლება გამოიხატებოდეს, ან როგორ შეიძლება გამოიხატებოდეს, ან რა შეიძლება გავაკეთოთ? იცი რა არის, პასუხისმგებლიანი ბიზნესიც და ბიზნესმენიც ალბათ იმაზე უნდა ფიქრობდეს, ნუ რა თქმა უნდა, ბიზნესის კეთილდღეობაზე კი უნდა ფიქრობდეს, მაგრამ აუცილებლად უნდა ფიქრობდეს იმ გარემოზე, სადაც ოპერირებს, სადაც ცხოვრობს, ხო? და ნუ აი კერხერი ალბათ ამისი ძალიან კარგი მაგალითია იმისთვის, რომ სხვა კომპანიებმაც ანალოგიური ქმედებები განახორციელონ, აყვნენ. მე ჩემთვის მაგალითად ძალიან დიდი მოტივაციაა ეს და მეც აუცილებლად მინდა რომ მომდევნო ჯერზე ჩემი კომპანიაც მსგავს აქტივობებს შეუერთდეს. კი ბატონო. მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია რა, ანუ მარტო კომპანიის განვითარება დამოუკიდებლად ქვეყნის განვითარების გარეშე არ გამოვა. ამიტომ უნდა ვიზრუნოთ იმაზეც, რომ ქვეყანაში განვითარდეს და მოწესრიგდეს მდგომარეობა და ბუნებრივია ბიზნესიც ფეხ და ფეხ მიყვება და აუცილებლად განვითარდება. აი ჩვენც ჩვენი კომპანიის შემთხვევაშიც ეს ძალიან მნიშვნელოვნად მიგვაჩნია რა და ამისთვის შესაძლებლობის ფარგლებში მოქმედებთ ყველა, ხომ? თუ ვიღაცას, მათ შორის კერხერს ისეთი პროდუქცია აქვს, რომელიც ზუსტად ამ მიზნებისთვის გამოიყენება და მათ შორის მნიშვნელოვანია ეს საშუალება გააჩნია და ამას აკეთებენ და ჩვენც DPT Consulting-ზე რო ვისაუბრო და ჩვენ შესაძლებლობებზე, ჩვენი უნარი, ჩვენი სუპერძალა პრინციპში არის ის, რომ დახმარება გავუწიოთ ადამიანებს, საჭირო ინფორმაცია გავცეთ და ხშირ შემთხვევაში ეს საჭირო ინფორმაცია გავცეთ უსასყიდლოდ. ანუ ცნობიერების ამაღლებაზე ვიზრუნავთ ადამიანის უფლებებზე, კანონმდებლობის დაცვაზე და ამის ერთ-ერთი მაგალითი არის, მე მგონი ბრწყინვალე მაგალითი და კარგი პრეცედენტი არის ის პერსონალ მონაცემთა ოფიცრების გადამზადების კურსი გვაქვს ახლა მიმდინარე, რომელიც ვიწვალეთ, ვიშრომეთ, ავტორიზაცია გავიარეთ, სახელმწიფოს მიერ აკრედიტაცია მოვიპოვეთ და ამავე დროს მოვიპოვეთ დასაქმების ხელშეწყობის სააგენტოსგან. ამ კურსის სრული დაფინანსების გრანტი, ალბათ გრანტი ქვია, ხო? თუ მსმენელი დაინტერესებულია, რომ მიიღოს განათლება, მიმართავს სააგენტოს, სააგენტო დაუფინანსებს მთლიანად სწავლის ღირებულებას და მერე მოდის ჩვენთან და ჩვენ ჩვენზე რაცაა დამოკიდებული, კიდევ იმას ვაკეთებთ რა და მსგავსი პატარა დეტალები, პატარა პრეცედენტები და საზოგადოებრივ ცხოვრებაში სწორი ჩართულობა ძალიან ბევრ რაღაცას აძლევს საზოგადოებას და ერთმანეთს ძალიან ბევრ რაღაცას ვაძლევთ ამითი და მე მგონი კიდევ ძალიან მაგარი მაგალითი არის ამისი ჩვენი გადაცემა. კი, და მე სხვათა შორის აქცენტირებას მაინც გავაკეთებდი თქვენს პოდკასტს რა, რომელიც ზუსტად ამით გამოირჩევა, რომ ჩვენ ძირითადად BBT კონსალტინგის პოდკასტებში ვსაუბრობთ ისეთ საკითხებზე, რაც რეალურად აღელვებს და აწუხებს საზოგადოებას და არა მხოლოდ ბიზნესს და გარკვეულწილად ბიზნესსაც ვაძლევთ რჩევებს, ხო? და გარკვეულწილად ალბათ შეიძლება იმასაც ეს დავარქვათ ამას, რომ პრევენციის მიზნით ვაძლევთ რაღაც ინფორმაციას, რომ გაითვალისწინოს და ამავდროულად რა თქმა უნდა საზოგადოებას. აი ფანტასტიკური პოდკასტები გვაქვს, მე დარწმუნებული ვარ, რომ და ზუსტად ვიცი, რომ ჩვენ კიდე ახალ ფორმატებს დავამატებთ უკვე ახალ სეზონზე, სადაც DPT კიდევ უფრო გააქტიურდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრ, ასე ვთქვათ, კომენტარს ვიღებთ რა, ჯონი, არა მარტო თქვენ იღებთ, ბიზნეს პეიჯზე შემოდის ძალიან ბევრი შეტყობინება, ძალიან ბევრი კომენტარი კონკრეტულ თემებთან დაკავშირებით, ხალხი ჩართულია, საზოგადოება ჩაერთო, არა მხოლოდ ბიზნესი, რაც მეტყველებს იმაზე, რომ ბიზნეს ფეისის პროექტი შეგვიძლია დავარქვათ, რომ შედგა. შედგა ნამდვილად. შედგა, კი და ანუ ეს პროექტი ვერ შედგებოდა ზუსტად DPT Consulting-ის გარეშე და DPT Consulting-ის თანადამფუძნებლების გარეშე. იგივენაირად კერხერის გარეშე და აი ჩვენი კიდე ერთი მეგობარი, რომელიც დღეს ვერ გამოგვყვა, IT Tech-ი, ავთანდილ ცაგარეიშვილი, მოკლედ და სხვათა შორის ჩვენი რიგები მატულობს. ეს არ არის სრული შემადგენლობა. შეივსება ივსება აქტიურად. და რა უნდა მეთქვა რა, ეხლა უცებ გამახსენდა. ძალიან გაგვეხსნა ხო, მე მგონი გადაცემა. თბილისიდან თელავში წამოვედით, რამდენმა ადამიანმა იცის, რომ შენ თელავში ხარ დღეს? შენი ძმა შეგვხვდა ერთად. ორმა ადამიანმა იცის ზუსტად. ჩემთანაც დაახლოებით ეგრე, მაგრამ არა, უფრო მეტმა იცის, ნახე ლოკაცია. <laughs> იცის Google-მა სად ვართ? იცის ყველა მოწყობილობამ, რომელიც ხელზე გვიკეთია, სმარტია, ტელეფონია, რაღაც გაჯეტი არის. შეიძლება ჩემმა მანქანამაც იცის, შენ მანქანას აუცილებლად ეცოდინებოდა. არა, რაც მთავარია, Google-ი არ უზიარებს სხვას. შეიძლება Google-ი არ უზიარებს სხვას, მაგრამ Google-ს დაცული აქვს, მაგრამ IoT smart მოწყობილობები არ არის იმდენად დაცული, მისი გატეხვა მარტივად უფრო მარტივი არის და შესაძლებელია. კავშირის გადაჭერა შესაძლებელი, ამიტომ ძალიან ბევრმა ადამიანმა იცის დღეს აქ რო ვართ. და რაც მთავარია, იცის ზუსტად ეს არის ნიუანსი, მეგობრებო, რომელზეც საუბრობთ. <laughs> ეს არის ნიუანსი. ხო, საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ იცის სადაც ვართ. და ერთი მაგალითი მინდა გავიხსენო ახლა. რა თვითონ მოქალაქეების პასუხისმგებლობაც რაში გამოიხატება რა. ერთი პრეცედენტი მქონდა ესეთი, მოქალაქე იყო მისული შინაგან საქმეთა სამინისტროში და მინდობილობა გაატანა მის მეგობარს, რომ მანქანა დაერეგისტრირებინა. ხო, მანქანა დაერეგისტრირება, ახალი ჩამოყვანილი ყავდა, რეგისტრაცია გაიარა და ამ მეგობარმა როცა მანქანას არეგისტრირებდა, საკონტაქტო ინფორმაციაში მიუთითა მისი ტელეფონის ნომერი. ანუ შენ ნაცვლად რო წავიდე და ჩემი ნომერი მიუთითო, იმიტომ რომ მინდობილობა იყო ამაზე გაცემული. იქ მაშინ, როდესაც შსს აგროვებდა მომსახურების სააგენტო, უფრო სწორად ამ ინფორმაციას, იძახდა, რომ მეო ამ ადამიანს ეს ტელეფონის ნომერი გამოვართვიო, როგორც წარმომადგენელსო, რომ მანქანის რეგისტრაციის პროცესში არ შექმნილიყო პრობლემა და ამაზე მინდობილობა ქონდაო და ძალიან კარგი, კი ბატონო, ეს იყო მნიშვნელოვანი, მაგრამ გამოხდა ხანი, ამ ორ ადამიანს შორის ურთიერთობა გაფუჭდა მინდობელსა და მინდობილს შორის და ეს ბატონი ზუსტად კახეთში იყო წამოსული, გაიარა კამერაზე დარღვევით, დააფიქსირა რა თქმა უნდა კამერამ და მის ყოფილ მინდობილ პირს მიუვიდა შეტყობინება, რომ ეს მანქანა, ეს ადამიანი ამ მომენტში იმყოფებოდა კახეთში და ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ფაქტობრივი გარემოება იყო ის, რომ როდესაც ჯარიმა გადაამოწმა და ფოტოსურათი ქონდა გადაღებული თუ ვიდეო ჩანაწერი იყო დარღვევის, ჩანდა ის, რომ მარტო არ იმყოფებოდა მანქანაში, კიდევ სხვა ადამიანთან ერთად იმყოფებოდა და ამ გაურკვევლობამ ერთად ყველაფერი მოიყვანა ჩვენამდე, მაშინ პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახური იყო და პრობლემა იყო იმაში, რომ როცა ჩემმა მინდობილმა პირმა ტელეფონის ნომერი გაუზიარა, არ იყო ამ ნომრის მიღება იმ მიზნით, რომ მონაცემები, უფრო სწორად ინფორმაცია დარღვევების შესახებ მიეღო ამას. და ძალიან კარგი ფაქტი იყო და მნიშვნელოვანი ერთი დაუფიქრებელი მოქმედებამ რა შეიძლება გამოიწვიოს. შემდეგში რა შეიძლება გაგიპრობლემდეს, რომ შენთვის არასასურველმა ადამიანმა არ აქვს მნიშვნელობა ეს ვინ იქნება, აღმოგაჩინოს რაღაც კონკრეტულ ადგილზე სხვასთან ერთად, ან თუნდაც მარტო. და მეორე ის, რომ იმ შემთხვევაში მომსახურების სააგენტო რამდენად მიზნის შესაბამისად, ნახეთ, მონაცემი როცა შეაგროვა ტელეფონის ნომერი მოიპოვა, რამდენად იყო უფლებამოსილი ამ ტელეფონის ნომერზე რომ შეტყობინება გაეგზავნა. ამ დეტალებზე მოგვიანებით ვისაუბრებთ, მაგრამ მანამდე დაფიქრდით, სანამ თქვენ ინფორმაციას ვინმეს მიაწვდით. რეალურად ძალიან მნიშვნელოვან პრობლემას შეიძლება გადააწყდეთ და ერთი დაუფიქრებელი მოქმედება შეიძლება ძალიან ძვირად დაგიჯერდეთ და არასასიამოვნო ინციდენტებში ამოყოთ თავი, ამიტომ გაუფრთხილდეთ თქვენს ინფორმაციას, ჩვენ ვეცდებით გასწავლოთ როგორ გააკეთოთ ეს. ნუაც კაპუნებთ უაზროდ, ნუ ეთანხმებით ყველაფერს და AI-ის გენერირებულ ვიდეოებსაც ნუ უჯერებთ. წავედით ეხლა და გავაგზავნოთ შედარებით ჩვენს გარემოში. მოკლედ, გადმოვედით მანქანიდან და საოცარ ადგილზე ვართ. არ ვიცი, მთლიანი საქართველო საოცარია, მაგრამ დღეს მეკითხებოდი სხვათა შორის სად იცხოვრებდიო თბილისის გარდა და თელავი გითხარი ხო, სხვა მოლოდინი გქონდა, მაგრამ თელავზე შევჩერდით და არ ვიცი, საოცარი არის და პრინციპში აი ამ ყველაფერს ჭირდება მოფრთხილება და მოფრთხილებასთან ერთად განვითარება ჭირდება, იმიტომ რომ გზაში რაღაც ბევრი დრო დაგვჭირდა და ვსაუბრობდით, რომ ხანდახან სტაბილურობა შეიძლება იყოს კარგი და გარკვეულწილად არ დაგეთანხმებ, იმიტომ რომ სტაბილურობა ნიშნავს რაღაც ეტაპზე ხო გაჩერებას და შენ რო ჩერდები ყველაფერი მოძრაობს და ყველაფერი ვითარდება, ამიტომ არ გვინდა გაჩერება, მუდამ წინ და მუდამ გეგმებით და მათ შორის განახლებით, ხო? ეხლა მანქანიდან გადმოსვლის შემდეგ რაც შევნიშნე, ის არის კი არ და შენ შენიშნე, მაგრამ მე დანახული მქონდა მანამდე და აქცენტი არ გავაკეთე, ხო იცი, პროფესიული ჩვევა არის. ერთი კამერა არ გვიღებსო წეღან თქვი და სამი გვიღებსო, იქით სამია, იქით კიდე უამრავი არის. იქ ზემოთ კიდე ობიექტზე აყენია, იქ რაღაც რესტორანი არის და რა დაგაკლდა თვალში მითხარი უცბად. მონაცემთა დაცვის კუთხიდან შეხედე, არ გინდა რომ გიყურებდნენ. რომ მიმდინარეობს ვიდეო მონიტორინგი, ნიშანი არ არის. ან არ დავინახე და შემოსასვლელში ხო? კი, ნამდვილად, ხო, იმიტომ რომ იქით რესტორანზე მე იმხელა ტრენინგებს გავდივარ თქვენ პოდკასტებში რომ ჩვენი პოდკასტები, იმიტომ რომ რაღაც ბევრი საკითხი მეც არ ვიცი ბუნებრივია. მე რა ის კი არ ვარ რაღაც განსაკუთრებული, მაგრამ თვითონ სამართალი იმხელა სფერო არის, რომ შეუძლებელია ყველაფერი იცოდე. ვერ გეცოდინება, მუდმივად გჭირდება სწავლა, განვითარება და კიდევ სწავლა და კიდევ განვითარება მუდმივად, ყოველთვის და ყველა სფეროში ეგრე არის და მოდი რადგანაც ამ ფილოსოფიურ სიღრმეებში შევტოპეთ. ეხლა კიდევ უფრო შევტოპოთ. კიდევ უფრო შევტოპოთ, ოღონდ ცოტა პრაქტიკული თვალსაზრისით და ვისაუბროთ განვითარებისთვის, წინსვლისთვის, სწავლისთვის და განვითარებისთვის რა არის საჭირო და დღეს კარგი ბიზნესი როგორ უნდა ვაკეთოთ საქართველოში, იმიტომ რომ მე დიდი გამოცდილება ამისთვის არ მაქვს ამ სფეროში, სულ რაღაც ახალი დაწყებული მაქვს და თან მგონია რომ ჩვენ ისეთი ტიპის ბიზნესია საკონსულტაციო მომსახურებაა და პრინციპში ჩვენ ცოდნას ვყიდით და იქაც ბევრი დეტალია გასათვალისწინებელი. შენ სხვა ტიპის გამოცდილებას, ხო, შენ სხვა ტიპის ბიზნესი გაქვს, იქ კიდევ სხვა დეტალებია საჭირო და მოდი ხო არ დავიწყოთ თავიდან, რეგისტრაციიდან შემდგომ ეტაპებამდე და ვისაუბროთ სად გვაქვს სირთულეები, სად გვაქვს სიმარტივე, რა არის დახვეწილი, რა გასაკეთებელი, რა უნდა ვიცოდე ბიზნესს რო ვიწყებ, რა უნდა გავითვალისწინო და ზოგადად რა უნდა გავაკეთო იმისთვის, რომ ვიყო წარმატებული. ჯონი, მე ვარ ცოტა ისეთი პრაქტიკოსი ბიზნესმენი, რომელიც უკვე კარგი არის. მე 11 წელია ბიზნესში ვარ. მოდი ესე ვიტყვი, ანუ გარემო იმისთვის, რომ ბიზნესი აკეთო საქართველოში, არის კარგი. მარტივი. რეგისტრაციი დაიწყე. რამე ხო არ გაკლია? ბევრი რამე რეგისტრაციაზე გადახვალ, იმიტომ რომ მე ერთი გარემოება ძალიან დამაკლდა და ვიტყვი მაგას, არ ვიცი რამდენად სწორია, არასწორი არის, ბევრი არ მიფიქრია, უბრალოდ პრაქტიკაში რამაც შემიქმნა დაბრკოლება, მაგას ვიტყვი, ოღონდ მანამდე შენ დაიწყე. იცი რა არის, რაღაცას რო ვამბობთ, ან ცუდი ან კარგია, რაღაც უნდა შევადაროთ, ალბათ, ხო? და ვადარებთ ალბათ ისევ და ისევცივილიზებულ ქვეყნებს, ისევ და ისევ ევროკავშირის ქვეყნებს თუნდაც და ასე შემდეგ, ხო? საიდანაც ძირითადი რეგულაციები გადმოდის საქართველოში, ხო? იმისათვის, რომ ბიზნესმა ჯანსაღად გააგრძელოს ოპერირება და განვითარება. რეგისტრაციას რაც შეეხება, ალბათ ყოფილ საბჭოთა კავშირის, ასე ვთქვათ, ქვეყნებს შორის ჩვენ ვართ ერთ-ერთი ყველაზე მოწინავე. არა მხოლოდ. ხო, ნუ მინიმუმ ეგ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვართ ძალიან ბევრ ქვეყანას შორის. ხო, ანუ შესაძლებელი არის, რომ აბსოლუტურად სხვა ქვეყნის რეზიდენტი ჩამოვიდეს საქართველოში, დაახლოებით 15 წუთი დახარჯოს კომპანიის რეგისტრაციისთვის და всё, ის არის უკვე საქართველოში. 200 რაღაც ლარია, ხო? არც არის, 200-იც არც არის, მე მგონი, ეხლა ცოტა გაზარდეს, მაგრამ არც არის 200, ხო? მაგრამ სამაგიეროდ დისტანციური რეგისტრაციები დაემატა. კი, და იხვეწება, რაც მთავარია რა, ანუ აქ მარტო ამაზე არ არის საუბარი, რეგისტრაცია არის პირველი ეტაპი. ეხლა ბიზნესში, ალბათ ყველა ბიზნესს რაღაცა სირთულეები აქვს აბსოლუტურად. ჩვენ იცი რა არის, რადგან ჩვენ ამ გარემოში ვართ და ამ რეალობაში ვართ, ჩვენთვის რეგისტრაცია არ არის პრობლემა რა. ამას ყურადღებას არ ვაქცევ. მე იცი რას დავამატები, სხვა რეალობაში რო ვიყოთ, იქნებოდა ალბათ. რა არის მნიშვნელოვანი ჩვენი ბიზნეს ეკოსისტემის განვითარებისთვის საქართველოში? აი ეხლა ვართ თელავში. ხო. თელავში ჩვენ ეხლა ჩამოვედით, გლობალური ბრენდის, კერხერის ოფიციალური წარმომადგენლობა არის თელავის რეგიონში, კახეთის რეგიონში თელავში წარმოდგენილი. რას ნიშნავს ესეთი გლობალური ბრენდის გამოჩენა რეგიონში? ხო? ანუ ეს არ არის მხოლოდ რაღაც მაღაზია გაიხსნა და სერვისი გაიხსნა, ხო? ეს არის მთელი ეკოსისტემა კერხერის, რომელიც რეგიონში არის წარმოდგენილი, რომელიც აძლევს ხელმისაწვდომობას უკვე მთელ რეგიონს და მეორე, ანუ რა გავლენა შეიძლება მოახდინოს ასეთმა გლობალურმა ბრენდებმა ზოგადად ტრენდზე, ხო? ანუ რაც შეეხება ეხლა ჩვენ დავდიოდით თელავში, ხო? ცოტა სიმშვიდეა, ხო? ანუ ძალიან მშვიდია, აი ეხლა თბილისის მერე ძალიან მშვიდია რა და აი აკლია ალბათ ეს დრაივი. ან ესე უნდა იყოს. შესაძლოა მერე ხიბლი დაკარგოს, ხო? ეგეც არის. თუმცა ანუ ალბათ ბიზნესის განვითარებისთვის აი ესეთი კომპანიების გამოჩენა, ხო, განსაკუთრებით რეგიონებში არის ძალიან დიდი ბიძგის მომტანი, ხო, სხვა კომპანიებისთვის უკვე. ან კიდევ ერთი შეიძლება იყოს, რომ ხალხი დაკავებულია და შრომობს და ამიტომ არ არის ამ დროს ხალხი. ხო. იდეაში საღამოს და ემსახურება ტურისტებს. ტურისტებს ვენახებია გარშემო, რასაც ხედავ, საოცარი საქმიანობა მიმდინარეობს, იმიტომ რომ მარნები, საოჯახო მარნები, დიდი მარნები, ამ პროდუქციის მოყვანა, მოვლა, იქ რაღაც თუნდაც სამართლებრივი საკითხების გადაწყვეტა, ძალიან ბევრი რაღაცაა. და სხვათა შორის დღეს ხუთშაბათია, არ დაგავიწყდეთ და ტურისტები ვნახეთ ბევრია რა გზაში. სერგო, შეკითხვა მაქვს. შენთან მიმინო რასთან ასოცირდება შენთვის, შენთან არა? ფილმთან. ფილმთან, კი. სხვათა შორის. და კახეთთან. ხო, სულ რამდენიმე კილომეტრში არის აეროპორტი თელავის და ქვია მიმინო. და ეხლა გავიგე რამდენიმე თვის წინ ალბათ, საუბრობდით თელავის განვითარებაზე, ხომ? რამდენიმე თვის წინ შევიტყვე, რომ იქ თელავის აეროპორტ მიმინოში ხდება მფრინავების მომზადება, სამოქალაქო მფრინავების მომზადება, ფულს გადაიხდი, თვითმფრინავები ყავთ, თეორიულ კურსს გაივლი და მერე პრაქტიკულ კურსსაც გადიხარ ფრენის და საოცარია, რომ ეს ფრენები ზუსტად აი ალაზნის ხეობის თავზე ხდება და მე არ შემილია ხო იცი არ კითხო, ეს მარტო მოქალაქეებისთვის არის თუ ტურისტებსაც ეს წარმოდგენა არ მაქვს, არ ვიცი ტურისტული გახადეს თუ არა, იმ რამდენადაც მაქვს ინფორმაცია და ვიცი, ესე ტურისტული დაინტერესებით არ იყო, მაგრამ შემდგომ ეგეც გავარკვევი, იმიტომ რომ თავად ვიყავი დაინტერესებული, რომ ტურისტული მიზნებისთვისაც შეიძლება იქნეს გამოყენებული და როგორც ვიცი გეგმავდნენ. ნუ რა ემოციები ჩემ მოყევი, მე მგონი ტურისტი სიამოვნებით გადაიხდის ამაში თანხას. ტურისტიც გადაიხდის და მე მგონი ადგილობრივიც, იმიტომ რომ ზოგადად ფრენა ისეთ რაღაცებთან ასოცირდება და იმხელა შთაბეჭდილებებს ტოვებს, თან მაშინ, როდესაც შენ მართავ შტურვალს, შეიძლება ანუ შენ თავად მართავდი? საოცრება არის რა. ხო და ამიტომ ძალიან კარგი გამოცდილება იქნება. ესე იგი, მეგობრებო, მხოლოდ იურისტი კი არ არის. პილოტიც არის უკვე სერტიფიცირებული ფაქტიურად. ცოტა ხუმრობა. არაფერი არ ვარ ეგეთი. ნეტა ვიყო სიამოვნებით, მაგრამ არ ვარ. კიდევ შევცვალეთ ლოკაცია. ერთხელ შორს არ წავსულ ვარ და ქვემოთ ჩამოვედით, მაგრამ აქ სულ ბევრი ლოკაციაა ლამაზი. ხო, ამ ოდნავ ქვემოთ გავაგრძელოთ ბიზნესის კეთების სირთულეზე და სიმარტივეზე საუბარი, მოკლედ ადმინისტრირებაზე ბიზნესის რა. წარმოდგენა არ მაქვს ეგ რას ნიშნავს ისწავლება უმაღლესში, მაგრამ ჩემი გადმოსახედიდან გეტყვი და აღვნიშნეთ რეგიონების განვითარებაზე, მაგალითად ეხლა ამ შემთხვევაში კერხერის შემოსვლაზე რეგიონში, მაგრამ როცა აქეთ მოვდიოდით, შენ დაინახე კიდევ ერთი ობიექტი და თქვი, გაგიკვირდა, რომ ესენი აქაც არიან, ხომ? აი რა შეიძლება იყოს მოტივაცია მათთვის რეგიონებში შემოვიდნენ, გახსნან ფილიალები და აქ აკეთონ ბიზნესი? ნუ მე შემიძლია ეხლა ამ შემთხვევაში კერხერის მაგალითზე გითხრა, იმიტომ რომ ეს კითხვები მე დასმული მაქვს. ხო. ნიკოლოზისთვის. თავადაც გვიპასუხებენ. აუცილებლად გიპასუხებთ, სხვათა შორის ჩვენ ძალიან მალე შემოგვიერთდება ნიკოლოზი და ნიკოლოზიც გვეტყვის ორ სიტყვას დღევანდელ დღესთან და კერხერთან დაკავშირებით. კერხერის დირექტორი, მოდი ესე დავიწყებ ცოტა უფრო თავიდან რა. კერხერის ოღონდ სათაო ოფისის მთავარი დირექტორი იყო ჩამოსული ჩვენთან, საქართველოში ჩამოვიდა და ესეთი ფრაზა თქვა, რომელიც ძალიან მოხვდა ყურში რა. ჩვენ რომელ ბაზარზეც შევდივართო, იქიდან არასოდეს აღარ გამოვდივართო. ანუ ძალიან თამამი განაცხადია რა და თავიდან ვერ მივხვდი რა რატო, რას ქვია, არ გამოვდივართ. ანუ წინასწარ ისი აქვს კომპანიას მოკლეული ბაზარი, სანამ გადაწყვეტს ზოგადად, რომ ფეხი შეადგას რომელიმე ბაზარზე, რომ იქიდან რაც არ უნდა მოხდეს, არ გამოდის. და შესაბამისად, ეხლა სტრატეგიულად ამ კომპანიამ აირჩია განვითარება ჩვენ რეგიონში. ბუნებრივია, ხელმისაწვდომობა მსგავსი კომპანიისთვის, მოგეხსენება, იმიტომ რომ კერხერი არ მუშაობს მარტო მტვერსასუყლებს არ ყიდის, ხო, მხოლოდ. ხო, აქვს ძალიან ასოცირდებოდა მანქანის და ის ხო, მაღალი წნევის აპარატი. არა, აქვს ძალიან დიდი მრავალფეროვანი პროფესიონალური ხაზი ბიზნესისთვის და ემსახურება ჰორეკა სექტორს განსაკუთრებით. ნუ მოგეხსენება, კახეთი ამ შემთხვევაში ჰორეკა სექტორით არის დატვირთული და ბუნებრივია მათი ასე ვთქვათ ქსელი დღეს ფაქტიურად უკვე ყველა რეგიონს ფარავს და დღეს თამამად შეუძლიათ თქვან, რომ საქართველოში ხელმისაწვდომობა არის უმარტივესი და არა მხოლოდ შეძენის შემთხვევაში, არამედ სერვისის შემთხვევაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ კომპანიისთვის, იმიტომ რომ ეს კომპანია თავის პროდუქტზე პასუხს აგებს და შესაბამის გარანტიას აძლევს და შესაბამისად ამ ყველაფერს ძალიან მკაცრად იცავს. თუმცა კიდევ ერთი გარემოება, მე რო ბიზნესს ვაკეთებდე და სადმე შევდიოდე რეგიონში, ხომ? იქ ბუნებრივია სერვის ცენტრს თუ ხსნი, მით უმეტეს თანხა არის გადასახდელი თანამშრომლების ხელფასები და ასე შემდეგ. ბევრი დეტალია. მოლოდინიც უნდა მქონდეს, რომ ჩემი პროდუქციის რეალიზებას იქ სათანადოდ მოვახდენ და იქ მოთხოვნილება უნდა იყოს ამისი, ხო? კი, კი. ნუ მე მგონი რომ აი ნიკოლოზი, ეს ეხლა ჩემი აზრებიც არის აქ ყველაფერში ჩადებული და ნიკოლოზი გაცილებით უფრო საინტერესოდ მოყვება ამ ყველაფერს, თუმცა მე იმასაც ვიტყვი, რომ ეს ადამიანი, ვიზეც მე ვსაუბრობ, ხო, ჩამოსული იყო საქართველოში 90 წლის იუბილეზე რა, ანუ კერხერის და დაემთხვა 10 წლის იუბილე კერხერ საქართველოსი და ამ დროს არ იყო ჩასული პირობითად ბრაზილიაში, რომლის მოსახლეობა ალბათ ხვდები ხო, რამდენი დიდია. და ჩამოვიდა პატარა საქართველოში, რაც ნიშნავს უკვე ალბათ ჩემი აზრით რეგიონისთვისაც ნიშნავს და ქვეყნისთვისაც ნიშნავს, რომ კერხერი ამ რეგიონს უყურებს ძალიან სერიოზულად და შესაბამისად მაღალ ინვესტიციებსაც ახორციელებს, როგორც რეგიონებში, ისე თბილისში. გადასარევი. მოდი, სერგო, ჩვენ პირველ საკითხს დავუბრუნდეთ, რაზეც დავიწყეთ საუბარი. არ იყო პირველი, მე მგონი სადღაც შუაში ვთქვით, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს წინა საკითხს. რა საინტერესოა რესპონდენტის როლშიც ყოფნა. ბიზნესში სირთულეები და სიმარტივეები ვთქვით. შენ თქვი რომ მარტივია რეგისტრაცია. ვსო, მაგით სრულდება სიმარტივე. ამით სრულდება სიმარტივე. ამით სრულდება სიმარტივე. მერე იწყება რთული გზა. კარგი, რა არის სირთულე? პირველი სირთულე რაში შეგვხვდა, სად? მე არ ვგულისხმობ სირთულეებს, შენ ალბათ ეხლა უფრო საკანონმდებლო დონეზე ამბობ. არა, პრაქტიკული სულ რა. პრაქტიკული არის ერთადერთი პრობლემაა ჩემი აზრით, რაც ძალიან ბევრ ბიზნესს დღეს აფერხებს, ეს არის ადამიანური რესურსი. ხო. საქართველოში, რომელიც თამამად ვიტყვი, რომ მართლა ძალიან ბევრ ბიზნესს აფერხებს. კვალიფიციური? კვალიფიციურზე მაქვს საუბარი, ბუნებრივია და არა მხოლოდ კვალიფიციურზეც რა, ჯუნიორზეც მაქვს საუბარი. ის ჩვენ გვქონდა სხვათა შორის წინა გადაცემაში მაგაზე საუბარი და ძალიან ბევრი მიმოვიხილეთ რა, ანუ აი ეს პრობლემა, ეს კონფლიქტი თაობებს შორის და ასე შემდეგ, ხო? აი რაც, ნუ ეს ჩემი ეხლა ერთადერთი არ არის ბუნებრივია, მაგრამ ეს ჩემი აზრით ძალიან შემაფერხებელია, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრ ადამიანს ველაპარაკები რა და ერთ-ერთ ჩემ მეგობარ ბიზნესმენს რო ვკითხე, რატომ არ ხსნის წარმომადგენლობას კონკრეტულ რეგიონში, არ ვიტყვი ეხლა, იმიტომ რომ მიხვდები ყველა. ადამიანმა მიპასუხა, რომ ვინ დავასაქმოო. ხო, ანუ ესე იგი ნიშნავს, ეს არის რაღაც სპეციფიური დარგია და ინდუსტრია, სადაც საჭირო არის კვალიფიციური ადამიანები რა და ნუ ფიზიკურად იმ რეგიონში ამ კვალიფიკაციის ადამიანები რაც ჭირდებოდა, ფიზიკურად ვერ მოიძია. შესაბამისად, რეგიონმა დაკარგა ძალიან დიდი წარმომადგენლობა ბიზნესის სახით, შემოსავლის სახით და ასე შემდეგ. ხო, მე რა პრობლემას წავაწყდი ეხლა პირველს გეტყვი ჩემ გამოცდილებას. არ ვიცი, ამაზე უფრო ღრმად არ მიფიქრია, უბრალოდ ეს იყო. ჩვენ ეხლა ისეთ მაინც სპონტანურად ვსაუბრობთ. ხო, როდესაც ჩვენ დავიწყეთ საქმიანობა, დავარეგისტრირეთ იურიდიული პირი და ეს ძალიან მარტივად გაკეთდა, მივედით ოთხი ადამიანი, ჩამოვართვით ხელი ჯერ ერთმანეთს, მერე იქ რაღაც 200 რაღაც ლარი გადავიხადეთ, ვსო, დღეში მზად იყო ამ მონაწილე თუ უფრო ნაკლები არის. ძალიან უმარტივესი არის. უმარტივესი არის, აქვე მინდა ხაზი გავუსვა და ამაზე გადაცემებშიც ვისაუბრეთ, რომ სახელმწიფო სერვისები არის ძალიან ხელმისაწვდომი. ბევრია MyGov.gz-ზე მე მგონი 300 რაღაც სერვისია, არც მე მაქვს წარმოდგენა იმის და დისტანციურად შეიძლება? და დისტანციურად შეიძლება, ბევრ მათგანზე მეც არ მაქვს წარმოდგენა, მაგრამ არსებობს. და მოიძიებ მარტივად ხელმისაწვდომია. აი პრაქტიკული რაც იყო და რაც ესე შეეტყო ბიუჯეტს კომპანიის არის ის, რომ ახალი დარეგისტრირებული კომპანია მინდა პასუხისმგებლიანი ვიყო. კონტრაქტორები რომ მოდიან ჩემთან მეკითხებიან დღგ-ს გადამხდელი ხო ხარ, იმიტომ რომ მე დღგ ჩავითვალო და მნიშვნელოვანია ეს ფაქტობრივი გარემოება, ამიტომ ბიზნესის განვითარებისთვის იმ მომენტში, როდესაც კომპანიის ბრუნვა ჯერ არ იყო სათანადო მნიშვნელს მიღწეული, ჩავთვალეთ, რომ უნდა დავრეგისტრირებულიყავით დღგ-ს გადამხდელად. დროზე ადრე. დროზე ადრე, იმიტომ სანამ მიაღწიეთ 100 000-იან მნიშვნელს. ხო, იმიტომ რომ გვჭირდებოდა სხვებთან ურთიერთობაში უფრო მათთან ურთიერთობას ამარტივებ კონტრაქტორებთან, რომლებზეც ხარ დამოკიდებული, მაგრამ არანაირი შეღავათი აბსოლუტურად ახლად დარეგისტრირებულ ბიზნესს არ აქვს. მიუხედავად მასშტაბისა, ზომისა, ბრუნვისა და ასე შემდეგ. ერთადერთი სიახლე, რაც ამ საკითხში მოვისმინე, იყო სტარტაპის დეფინიცია, რომელიც უნდა მიღებულიყო საქართველოს კანონმდებლობით და ზუსტად არ ვარ დარწმუნებული მიიღეს თუ არა, მაგრამ პროექტი იყო იმ მომენტისთვის შემუშავებული და სტარტაპს უნდა ჰქონოდა სამწლიანი შეღავათი. მესმის აბსოლუტურად სწორება სტარტაპზე, გააჩნია ვის რა აღქმა აქვს სტარტაპის, როგორია, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში განმარტება უნდა ყოფილიყო, რომ ტექნოლოგიურ სიახლეებთან უნდა ყოფილიყო დაკავშირებული და იდეალურია, მისაღებია აბსოლუტურად, თუმცაღა რაღაც ტრადიციული ტიპის ბიზნესი, საკონსულტაციო მომსახურება ან ნებისმიერი სხვა, რომელიც იმ სტარტაპის დეფინიციაში არ ექცევა, რატომ არ შეიძლება სარგებლობდეს რაიმე შეღავათით, ცოტა უცნობი არის ჩემთვის. გასაგებია, მე დავამატებ სხვათა შორის, აი ხა გამახსენდა კიდევ რა მაფერხებს, ხო, პირობითად. კი. მოდი აი წარმოვიდგინოთ დღეს რა საკანონმდებლო დონეზე, ანუ ძალიან ბევრი კომპანია გლობალურზე მაქვს საუბარი დიდ მსხვილ კომპანიებზე, საერთაშორისოზე, რომელმაც გარკვეულწილად რელოკაცია განიცადეს, ან გახსნეს თავისი წარმომადგენლობები და ასე შემდეგ, ასაქმებენ ძალიან ასობით ადამიანს, საქართველოს მოქალაქეებს, ძალიან მაგარი ტრენდია, ერთი რომ შემოდიან ჩვენ ბაზარზე და მეორე რომ ასაქმებენ. თუმცა მათი დამკვეთები არ არიან ქართული კომპანიები, ეს ერთი. მათი დამკვეთები არიან კიდევ უფრო დიდი კომპანიები საერთაშორისო და ყველაზე მთავარი, მათ შემოსავალი შემოსდით არა ეროვნულ ვალუტაში, ლარში, არამედ უცხოურ ვალუტაში, ხშირ შემთხვევაში ევროში, რომელიც ექვივალენტურად, ხო, სამჯერ მეტია ვიდრე ლარი, ხო? და ხელფასები გაიცემა ლარში. ეხლა ჩემი კითხვა, როგორ უნდა გაუწიოს კონკურენცია ქართულმა კომპანიამ, რომელიც მუშაობს ქართულ ბაზარზე, რომელიც ასაქმებს საქართველოს მოქალაქეს და ემსახურება ქართულ კომპანიას. ანუ აქ საუბარი მაქვს კონკურენცია არა საქმის კონკურენციაში, არამედ ტალანტების კონკურენციაში. ისევ მივდივარ ადამიანურ რესურსზე, ხო, სადაც პრობლემა გვაქვს. სერგო, ეხლა დავამთავრეთ წეღან საუბარი შემოსავალზე, უცხოურ ვალუტაში და კონკურენციაზე, რაც რთულია, მაგრამ კიდევ ერთ საკითხს შევეხოთ. საქართველოში ბიზნესს რა ვალდებულებები აქვს და რა ვალდებულება რა ხარჯებთან არის დაკავშირებული. ოღონდ ამაზე ვისაუბროთ ჩვენი პოდკასტებიდან გამომდინარე რა და ჩამოვთვალოთ რიგრიგობით გინდა? სიამოვნებით. შრომის უსაფრთხოება, მე შემდეგი შენ თქვი. ბლიცები. მონაცემთა დაცვის მონაცემთა დაცვა. ოფიცერი. მე შრომებს ვაწვევი ისე რა. შრომით სამართლებრივი ურთიერთობები და კრიტიკულია თანამშრომლებთან ურთიერთობის მოწესრიგება და შესაბამისად სწორი შინაგანაწესის, სწორი ხელშეკრულების აწყობა. შემდეგ გახსენდება რამე? იცი რა არის? მოდი ამაზე გავჩერდეთ. გარემოს დაცვა? გარემოს დაცვა, ანუ ეს მართვა. ეს ალბათ ეხლა კიდე, ანუ მე მოდი მასაზე ვისაუბროთ, აი მასას რაც ეხება, თუნდაც აი მცირე ბიზნესს რაც ეხება, ხო? ეხლა არის რაღაც რეგულაციები, რომელიც არ ვრცელდება ამ პატარა ბიზნესზეც, ხო? მოდი აი ვისაუბროთ იმაზე, რაც ვრცელდება ყველაზე. კაი, მოდი აი შევაჯამოთ, ხო, შრომის უსაფრთხოება, შრომით სამართლებრივი ურთიერთობები, პერსონალურ მონაცემთა ეს ეხება აბსოლუტურად ყველას, პერსონალურ კარგი იურიდიული მომსახურება. მე მგონი, რომ ზუსტად ეს ყველაფერი რომ მოაგვარო, ანუ გამორიცხულია, მჯონი, ყველაფერი იცოდე, ხო? ეხლა საწყის ეტაპზე, აი მეც გეტყვი, ხო? ეხლა მე რო ვიწყებდი ბიზნესს, საწყის ეტაპზე მე თვითონ ვიყავი გარკვეულწილად იურისტიც, ბუღალტერიც და ასე შემდეგ, ხო? ეხლა არ ჩამithვალოს მაყურებელმა ისე, რომ ეხლა რაღაცას როგორც სტანდარტულად ყვებიან ხოლმე. არა, მართლა ესე იყო. თუმცა გარკვეულწილად, როცა უკვე კომპანია გარკვეულ რაღაც ეტაპზე გადავიდა, მივხვდი, რომ ჩემი კომპეტენცია ამ ნაწილში უკვე აღარ არის საკმარისი. და ბუნებრივია, შველა არის აუთსორსი დღეს. აუთსორსი, ნამდვილად. და ყველაზე მაგარი ის არის, რომ დღეს უკვე აუთსორსი, ნუ გარკვეულწილად მაინც ჯერჯერობით ეს ტრენდი არის, რომ აუთსორსს მიმართავენ გარკვეული პრობლემის გამო. როცა უკვე შეიქმნა პრობლემა და არა ძალიან ცუდი არის. ხო, და მე ვფიქრობ, რომ და მარტო მე კი არ ვფიქრობ, ანუ გლობალური კომპანიებიც უკვე, ხო, ანუ აი პირდაპირ სიგნალს აძლევენ უკვე თავის წარმომადგენლობებს და ასე შემდეგ, ხო, რომ მაქსიმალურად ოპერაციები იყოს გატანილი აუთსორსზე, ხო? იმიტომ რომ აუთსორსზე ამ შემთხვევაში DPT-ზე რო ვისაუბროთ, ანუ თქვენთვის ეს არის ბიზნესი. კი, ნამდვილად. ანუ თქვენ უბრალოდ რაღაცა community არ ჩამოაყალიბეთ, თქვენ ჩამოაყალიბეთ ბიზნესი, რომელიც სხვა ბიზნესს ეხმარება კომპეტენტურად დაალაგოს თავის პროცესები, იურიდიული პროცესები და ყველა ის პროცესი, რომელიც დაკავშირებული არის გამართულ ჯანსაღ მუშაობასთან რეგულაციების დაცვით. ძალიან კარგ საკითხთან მიხვედი და ჩვენც ჩვენთან მოკლედ ცოტა სხვანაირად დავინახეთ ჩვენი საქმიანობის არსი და საკითხი, იმიტომ რომ დავიწყეთ მონაცემთა დაცვით. მერე მივხვდით, რომ ამ პროცესში რომ ვმუშაობთ, იქ შრომითი ურთიერთობები მნიშვნელოვანი კომპონენტია, დიდი კვეთა აქვს ჩვენთან და უი, ესეც გვჭირდება. დაცვა და უსაფრთხოების საკითხებია ჩვენთან და მივხვდით, რომ ინფორმაციული უსაფრთხოება, კიბერუსაფრთხოება რემონტისავით არის, ხო? ერთ რამეს რომ მოკიდებ. კი, რაღაცა დაზიანებულ დეტალს რომ მოქაჩავ და ჭერი რომ ინგრევა. მივხვდით, რომ საჭირო არის შრომის უსაფრთხოება, მივხვდით, რომ საჭირო არის კიდევ სხვა ბევრი დეტალი და ამიტომ ჩვენ პროცესებს ცოტა სხვანაირად შევხედეთ და მოკლედ იდეაც და უკვე მიმდინარე პროცესიც ის გვაქვს საქმიანობაშიც, რომ არ ვართ მხოლოდ მონაცემთა დაცვის მიმართულებით კომპანია, არამედ სწორი ორგანიზაციული პროცესების მომწესრიგებელი აუთსორსი გავხდით რა, იმიტომ რომ თუ შენ გაქვს სურვილი კომპანიას და მომართავ, მე სამართლებრივად პროცესებს კომპანიაში გიწყობ სრულად. ყველა მიმართულებით, დაწყებული შრომითი ურთიერთობებიდან დამთავრებული მონაცემთა დაცვამდე. მოდი ახლა ეს გავშალოთ. მე მაქვს კომპანია, ან ეხლა ვიწყებ. აი ეხლა ვიწყებ ბიზნესს. ყველაზე კარგი ამბავია ეხლა თუ იწყებ. აი ეხლა ვიწყებ ბიზნესს და წავედი დავარეგისტრირე, როგორც ვთქვით, ძალიან მარტივი პროცედურა გავიარე ყველანაირი იურისტის გარეშე, დავარეგისტრირე ორგანიზაცია, მარტივი ეტაპი გავიარე და დავიწყე სირთულეებთან უკვე მუშაობა. რა ეტაპზე შეიძლება მოგმართოს და კონკრეტულად რას დაალაგებთ კომპანიაში? ყველაზე კარგი და იდეალური ვარიანტია დასაწყისშივე რეგისტრაციამდე ბიზნესის, ან დარეგისტრირებულზე. არ აქვს მნიშვნელობა ეტაპს, ალბათ ფორმა რო შეარჩიოთ სწორი რეგისტრაციის. სწორი, ჩვენთვის იდეალური ვარიანტია დასაწყისიდანვე ჩავერთოთ HR-ი უნდა ყავდეს თუ არა კომპანიას დამოუკიდებლად, იურისტი უნდა ყავდეს თუ არა კომპანიას დამოუკიდებლად, სხვა მმართველობითი რგოლები უნდა ყავდეს თუ არა კომპანიას, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ამ უშუალოდ ამ მიმართულებებით გვაქვს კომპეტენცია, ჩვენ გუნდში ყველა ვინც ვართ, მენეჯერულ პოზიციებზე ვმუშაობდით ძალიან დიდი ხანი, მათ შორის საჯარო უწყებებში და ვიცით ნამდვილად სად რა პრობლემა არის, სად საჭიროა მენეჯერის გადაწყვეტილება, სად დელეგირებაა მნიშვნელოვანი და ასე შემდეგ. ხო და მოკლედ რომ გითხრა, ჩვენ ვართ ის კომპანია და გავხდით ის კომპანია, რომელიც ამ პროცესს ადენს ქვემოთ რომ მოქაჩავ, ჭერი არ ჩამოგენგრევს, მთლიანად ვაწყობ და ვარეგულირებთ რა. თუ სადმე უსაფრთხოების კომპონენტი აკლია კომპანიას, ამას სრულად ვფარავთ, მათ შორის ტექნიკური უსაფრთხოებიდან გამომდინარეც. ამაში ხელს გვიწყობს ისევ და ისევ ჩვენი გუნდის წევრების გამოცდილება რა, მათ შორის ჩემიც ძალიან დიდი ხანი, დაახლოებით 14 წელი საჯარო სამსახურში ვიმუშავე და აქედან 10 წელი ძალოვან სტრუქტურებში, სამართალდამცავ ორგანოებში, შესაბამისად ფიზიკური უსაფრთხოების ზომებზეც შესაბამისი წარმოდგენა გვაქვს და საქმიანობიდან გამომდინარე, იმიტომ რომ როდესაც შენ კომპანია გაქვს და მხოლოდ შემოსასვლელში აყენებ ვიდეოკამერას და უკან საწყობი გაქვს დაუცველი და ღობი არ გაქვს, იქ რისკი გაქვს და ისიც უნდა გადაფარო. მაგრამ ეს უსაფრთხოების ზომები არ არის მხოლოდ ესეთი პროფესიული შეფასების კომპონენტი, მონაცემთა დაცვის კანონმდებლობაც უსაფრთხოების ზომებზე მიუთითებს და სწორედ ამიტომ მივიჩნიეთ, რომ სწორი სტრატეგია იქნებოდა ის, რომ მთლიანი პროცესები ვმართოთ ორგანიზაციაში და არა ერთეული მიმართულებები. ერთი ჩვენთვის არის კომფორტული, იმიტომ რომ შესაბამისად გუნდის წევრები ყავს და ყველა მათგანი თავის კომპეტენციის ნაწილში კონკრეტულ საკითხს აფარებს და მეორე დამკვეთისთვის არის ძალიან კომფორტული რა, იმიტომ რომ მას არ უწევს ვიღაცის ძებნა. თუ DPT Consulting-თან გააფორმებს ხელშეკრულებას და პარტნიორები გავხდებით, მე რომ მივალ და პრობლემას დავინახავ, მათ შორის მათი ვარ აგენტების შემცველი დანადგარები რო უდგას, რომელიც ყოველწლიურად შემოწმებას ექვემდებარება და ვიცი ეს საკითხი ვეტყვი, რომ აი აქ შენ გჭირდება ყოველწლიური შემოწმება და ამ შემოწმების დარეგისტრირება კონკრეტულ ადგილზე და ამას გავაკეთებ. რომ დავინახავ, რომ ინფორმაციული სისტემები მოწყვლადი აქვს, ან თუნდაც არალიცენზირებულ ოპერაციულ სისტემებს იყენებს და კრიტიკული სისტემები უყენია, ვეტყვი, რომ აქ ჭირდება შენ ამის მომსახურება, ანუ საკითხს დავაიდენტიფიცირებთ როგორც მინიმუმ და ამას ისედაც ვაკეთებთ, თუნდაც ხელშეკრულებით არ გვევალებოდეს, როდესაც თუნდაც მხოლოდ მონაცემთა დაცვის მიმართულებით თანამშრომლობთ, თუ სადმე ჩვენ კრიტიკულ საკითხს ვხედავთ მოუწესრიგებელს ორგანიზაციაში, ამაზე აუცილებლად ვაწვდით ინფორმაციას, იმიტომ რომ ჩვენთვის კონტრაქტორებთან ურთიერთობა არ არის მხოლოდ ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვალდებულების შესრულება. მეგობრებო, სტუმარი გვყავს გადაცემაში, მხოლოდ მე და სერგო არ ვართ და არც კახა არის პირველი სტუმარი, პირველი არის ნამდვილად, მაგრამ ერთადერთი არ არის. იმიტომ რომ შემოგვიერთდება კიდევ ერთი სტუმარი, კერხერის წარმომადგენელი საქართველოში, რომელთანაც ბატონ სერგოს ექნება გადასარევი ინტერვიუ, მაგრამ კახა მოვიდა ძალიან საინტერესო საკითხით. წეღან დასაწყისშივე ჩვენ ვაჩვენეთ GPS ლოკაცია, კახა, რამდენ ადამიანს შეიძლება ქონდეს წვდომა ჩვენ ინფორმაციაზე, მაგრამ ბევრს ჩვენგანს და მათ შორის ჩვენ მაყურებელსაც თუ მსმენელსაც არ უფიქრია ძალიან მნიშვნელოვან და პრაქტიკულ საკითხზე, რომელზეც შენ ისაუბრებ. თუ გინდა დავასპოილეროთ ხალხი, ოღონდ დავასპოილეროთ დრონებთან დაკავშირებით, სადაც ასევე რეგულაციებია და შენ გაქვს ძალიან კარგი ესე იგი მასალა მომზადებული, ოღონდ იმაზე მოგვიანებით. და ესეთ სიახლეებზე შევთანხმდეთ, რომ მივაწვდით ხოლმე საზოგადოებას ინფორმაციას ახალი სეზონიდან განსაკუთრებით პატარა რაღაც რუბრიკებს. რატო ვსაუბრობთ ამაზე? შენ გედო მოამზადე სტატია ელექტროსკუტერებთან დაკავშირებით და ელექტროსკუტერების საჭიროება დაგვანახა გადათხრილმა რუსთაველმა და იდეალურად ვიყენებთ. აი პირადად მე დიდი სიამოვნებით საბურთალო ვაკის ტერიტორიაზე თავისუფლება რუსთაველი იდეალური იყო ამის გამოსაყენებლად და მოდი გითხარი რა რისკებს შეიძლება შეიცავდეს და რას უნდა მივაქციოთ ყურადღება. და ბოდიში სანამ დაიწყებ, ჩემმა სკუტერმა გააკეთა აპდეითი და ამ აპდეითზე მანამდე პირდაპირ ირთვებოდა და ახლა რო რთავ კოდის შეყვანას მთხოვს აუცილებლად. მეტი უსაფრთხოება არასოდეს არ არის ზედმეტი, კი. Privacy by design, ნამდვილად. კი, საინტერესო თემაა ნამდვილად, ჯონი. მოდი დავიწყოთ იმით, რომ ყველა სერვისი საჭიროებს პერსონალური მონაცემების დამუშავებას, სხვაგვარად არ გამოვა. და როდესაც ეს ეხება ისეთ სერვისებს, სადაც მარტო მომხმარებელი და პროდუქტი არის, განსაკუთრებით მონაცემთა დამუშავება იძენს დიდ მნიშვნელობას, იმიტომ რომ ერთ შემთხვევაში არის მომხმარებელი ფიზიკური პირი, ანუ მონაცემთა სუბიექტი, ვისი მონაცემიც მუშავდება და მეორე შემთხვევაში არის მობილური ტელეფონი, რომლიდანაც ჩვენ ვუკავშირდებით სერვისის მომწოდებას. ანუ ფიზიკურად მეორე ადამიანი წარმომადგენელი კომპანიის არ არის. სერვისის მომწოდებელს მათივე სერვერზე, ხო თან? მათივე სერვერზე. შესაბამისად, ამ სერვის პროვაიდერის ინტერესი არის, რომ მაქსიმალურად დაგვაიდენტიფიციროს, რომ ასე ვთქვათ, რისკები რაც მას აქვს, იმით რომ ჩვენ მოგვაქირავებს გარკვეულ სერვის ტრანსპორტს, ანუ გვასარგებლებს, ასე ვთქვათ, მაქსიმალურად დააზღვევს. შესაბამისად, აქ მნიშვნელოვანი არის იმის გათვალისწინება, რომ მონაცემის დამუშავება, როდესაც ჩვენ სქროლით, მაგალითად, რომელსაც ბრჭყალებში ვიტყოდი ეძახიან და რეალურად ეს არის ელექტროსკუტერი, ხო? ხო, იქ შენი შურა გამახსენდა და გავასწორე წეღან ჩემი საუბარი. კი, ელექტროსკუტერით სარგებლობის ნაწილში მონაცემთა დამუშავება არ იწყება, იქამდე იწყება. შესაბამისად, აქ ჩვენ უკვე ვსაუბრობთ აპლიკაციის ჩამოტვირთვაზე. მოდი ეხლა პრაქტიკულ მაგალითზე რო ვისაუბროთ. ეს საუბრობ შენ იმ სკუტერებზე, რომელიც ქირავდება თბილისში მათ შორის. კი, აქ საუბარი არის სკუტერებზე, რომელიც სერვისის სახით მიეწოდება, ასე ვთქვათ, ქირავდება, მოდი ასე დავარქვათ, მომხმარებლების თვის და ამ შემთხვევაში იწყება ყველაფერი აპლიკაციის ჩამოტვირთვიდან. აპლიკაციის ჩამოტვირთვა ბუნებრივია ნიშნავს, რომ ჩვენ გეოლოკაციაზე უდავოდ წვდომა ექნება, ეს ერთი. ერთი მნიშვნელოვანი, თუნდაც რომ გააჩერო და დაასრულო რაიდი, დააყენო ეს მოწყობილობა მაგისთვის, მაგრამ ერთ უბრალოდ პრაქტიკულ იმას გავუსვამ ხაზს, დეტალს. მე მომხმარებელს აქვს საშუალება ალბათ ლოკაციაზე წვდომა მისცეს მაშინ, როცა აპლიკაციას იყენებს, მაგრამ ალბათ ბევრი არ აქცევს ყურადღებას და პირდაპირ ეთანხმება, რაც პირდაპირ დათანხმება წაკითხვის გარეშე ნიშნავს, რომ მუდმივად სანამ მოწყობილობას იყენებ, წვდომა აქვს შენ ლოკაციაზე. კი. თუმცა ამის ალტერნატივა გაქვს ის, რომ სეტინგებიდან შეზღუდო და მხოლოდ აპლიკაციის გამოყენების დროს მისცე წვდომა. კი, ძალიან სწორი ჩანართია, ჯონი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში. ბოლო ვერსიები, აი iOS-ის, Android-ის ბოლო ვერსიები წინასწარ გვეკითხება ტრეკინგი განახორციელოს თუ არა აპლიკაციამ. ამ შემთხვევაში საუბარი არის დიფოლტად ვიყენებთ თუ არა სკუტერს, აპლიკაციამ გვადევნოს თუ არა სად იმყოფებით, სად ვართ, ანუ ამ ნაწილში. ხო, შენც გექნებოდა ალბათ შეგხვედრია ესეთი, იმ დღეს ჩემი მეგობარი მეუბნებოდა, რომ ტელეფონზე ის გააქტიურდა მოსმენის რეჟიმი, სირია თუ არ ვცდები iPhone-ზე, ხო? კი. ხო და რატო ჩაირთო და წვდომა გაქვს მიცემული და რაღაც სიტყვა აღიქვა ტრიგერად და ჩაირთო. კი ბატონო, ეგ არის ზუსტად. ამიტომ რომ მივყვეთ ასე ვთქვათ, დროის კუთხით, აი ქრონომეტრაჟი მგზავრობის თუ რა ვუწოდო, არ ვიცი, აი მიმდინარეობა მგზავრობის, ხო, ასე ვთქვათ, იწყება საიდან? ჩამოტვირთვიდან, ჩვენი რეგისტრაციიდან, სადაც მიეთითება სახელი, გვარი, პირადი ნომერი, საბანკო ანგარიშის ნომერი, ტელეფონის ნომერი და შესაბამისად უკვე იწყება მერე სარგებლობა. სარგებლობის დროს ბუნებრივია გეოლოკაციაზე წვდომა ორი აზრი არ არის, უდავოდ ხდება. კამერაზე ითხოვს კიდევ წვდომას. და დასრულების დროს კამერაზე წვდომა, იმიტომ რომ ჩვენ უნდა დავაფიქსიროთ, სად გავაჩერეთ ჩვენი ნაქირავები ელექტროსკუტერი. შესაბამისად, ეს ჯაჭვი მონაცემების, ხო, მთლიანობაში უქმნის რას? ძალიან კარგ მასალას, მოდი ასე ვთქვათ, სერვისის პროვაიდერს, რომ შემდეგ მან შეაფასოს ძირითადად მასიურად საზოგადოება რა ტიპის, რა ხანგრძლივობის რაიდებს იყენებს, სად გადაადგილდება და ფასიც შესაბამისად შესთავაზოს. ფასი, განწყობა, საზოგადოების განწყობა, მათ შორის რამდენად მზად არიან ასეთი ტიპის ტრანსპორტის გამოყენებისთვის, რა მიზნით იყენებენ, ამის იდენტიფიცირება შესაძლებელია. მგზავრობა 10 წუთიანია, 5 წუთიანია თუ რაღაც კონკრეტული მარშრუტი აქვს მუდმივად და ისეთ საკითხებზე ვსაუბრობთ, ბუნებაც კი აღშფოთდა ეხლა და განიამოვარდა. კი, ასე რომ ხო, აი ეს არის რომ ჩვენი მონაცემების დამუშავების დროს, აი სწორად აღნიშნე ის privacy policy, რომელსაც ხშირად არავინ კითხულობს, იმიტომ რომ ძალიან გრძელი ტექსტია და აქვე ვიტყვი იმასაც, რომ privacy policy კარგი სტანდარტია, რომ გრძელი ტექსტი არ იყოს, იმიტომ რომ მოუნდეს ადამიანს წაკითხვა მარტივად, ეს ერთი და აუცილებელია, რომ ამ privacy policy-ში ისეთი რამეები default-ად არ მუშაობდეს, არ იყოს, ასე ვთქვათ, მონიშნული, რომელიც იმ სერვისით სარგებლობას რეალურად არ ესაჭიროება. ასე რომ privacy policy-ს მთლიანად წაკითხვა თუ არა, იმ მონიშნების ნახვა მაინც აუცილებელია იმ მიზნით, რომ ხომ არ გვაიძულებს ბრჭყალებში აპლიკაცია დავთანხმდეთ იმას, რაც რეალურად არ ესაჭიროება აპლიკაციას. ეს არის ტრეკინგი, რომელიც დიფოლტად არის საწყის ეტაპზე და ამას, როგორც ვთქვი, iOS-ი და Android-ი ჩვენ გვახსენებს ხოლმე ყოველთვის წინასწარ და ეს არის უკვე ჩვენი წილი პასუხისმგებლობა, რაც არის, რომ მაქსიმალურად ვიყოთ კრიტიკულები და არა პრეტენზიულები, აი ეს ორი განსხვავებული ცნება არის, კრიტიკულები ჩვენი მონაცემების მიმართ, იმიტომ რომ ეს საბოლოოდ იყრის გარკვეულ მონაცემთა ბანკში თავს და შესაბამისად ეს მონაცემთა ბანკი, როგორც აღნიშნე, ლოკალურად, რა თქმა უნდა, იშვიათია, რომ სადმე საქართველოში ესე ჩაკეტილად იყოს და არ ზიარდებოდეს და საერთაშორისო გადაცემას, მონაცემთა დაცვის ცნებას თუ გამოვიყენებთ, არ ქონდეს ადგილი. კი, თუნდაც თავი დავანებოთ ესეთ ზღვის სარგებლობაში არსებულ სკუტერებს საკუთრებაში. ჩვენ როდესაც ვყიდულობთ ელექტროსკუტერს, მასაც აპლიკაცია აქვს და მისი მონაცემთა ბაზა სავარაუდოდ ჩინეთშია, იმიტომ რომ დიდი ნაწილი ამ ტრანსპორტის ჩინური არის. კი. რო შევაჯამოთ, რამდენიმე რეკომენდაციას ან ყველაზე კრიტიკულ რეკომენდაციას ხო არ გვეტყვი ამ საკითხთან დაკავშირებით? პირველი არის, რომ ყოველთვის ასეთი სერვისებისთვის გქონდეს ცალკე საბანკო ბარათი. იმიტომ რომ ონლაინში საბანკო ბარათის დამახსოვრება ყოველთვის რისკის მატარებელია. ეს ნამდვილად. მეორე, შევეცადოთ, რომ თვალი გადავავლოთ მეტად privacy policy-ს. სულ მცირე იმ მიზნით, რომ რამდენი ხანი ინახება ჩვენი მონაცემი და სად ინახება ეს რომ დავადგინოთ. შემდეგ ვიტყოდი იმას, რომ არ მივცეთ აპლიკაციებს საშუალება, რომ ტრეკინგი განახორციელონ დიფოლტად. მაშინ, როცა ჩვენ არ ვიყენებთ იმ სერვისს და ალბათ დასრულების დროს სერვისის დასრულების დროს ფოტო გადაღება რო ხდება, შევეცადოთ ფოტო გადავიღოთ ისე, რომ სხვა ადამიანი, სხვა პიროვნება არ ჩანდეს, იმიტომ რომ სხვების პირად ცხოვრებასაც პატივი უნდა ვცეთ. რეკომენდაციები ძალიან ბევრი შეიძლება. კი, მაგრამ და ამისთვის ის სტატია არსებობს, რომელიც გამოქვეყნებულია. მაგრამ ნუ. საბაზისო ესენი. კი ბატონო, მადლობა კახა უღრმესი. მადლობა ჯონი. რაც შეეხება ძალიან საინტერესო სტატიას, რომელზეც ჩემი აზრით კარგი სამაგისტროც კი შეიძლება გაკეთდეს ესეთ მოწყობილობა. არა მხოლოდ სამაგისტრო, ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო კვლევა არის. შეგიძლიათ გაიცნოთ DPT Consulting-ის ვებსაიტზე, DPTG, Facebook-ზეც გვაქვს ეს გამოქვეყნებული და ამიტომ მიბრძანდით, შედით, მარტივად ხელმისაწვდომია, წაიკითხეთ და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას მიიღებთ და სხვა ბევრი სტატიაც გვაქვს და ამაზე პერიოდულად გაგიზიარებთ ინფორმაციას. მადლობა. მადლობა. მოკლედ, Business Space-ის მაყურებელს ეხლა მივესალმები უკვე თელავიდან და ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ დღევანდელ დღესთან დაკავშირებით, რატო ჩამოვედით აქ და ასე შემდეგ. თუმცა შეკპირდით აუცილებლად, რომ თავად მასპინძელიც გვეტყვის ორ სიტყვას და ჩამოვედით ნიკოლოზთან, ნიკოლოზ ბათირაშვილთან, კერხერ საქართველოს გენერალურ დირექტორთან და ნიკოლოზ, პირველ რიგში სალამი. მოგესალმებით. რატო ჩამოვედით დღეს? ვიცი, რომ ძალიან დიდი ამბავი იყო. თან განსაკუთრებით მე შევახსენებ ჩვენს მაყურებელსაც, ხო, რომ იმ ცუდ მოვლენებთან დაკავშირებით, რაც არც თუ ისე დიდი ხნის წინ მოხდა, კერხერი თავის ინიციატივით, თავის ასე ვთქვათ ტექნიკით და ასე შემდეგ, ჩაერთო აბსოლუტურად უსასყიდლოდ ამ სოციალურ აქტში, რომელშიც სხვათა შორის პერმანენტულად ერთვება ხოლმე სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში და მოდი გვითხარი რა, აი დღევანდელ დღესთან დაკავშირებით. მოკლედ, პირველ რიგში მადლობა მობრძანებისთვის. მეც დროებითი სტუმარი ვარ აქ, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ჩვენი სათაო მაინც თბილისში არის და ჩვენ რა თქმა უნდა კერხერი სადაც არის, ბუნებრივია, იქაც ვართ მასპინძლები, სტუმრების, ასე რომ მე ძალიან მიყვარს ეს მხარე და არა მარტო თავისთავად და უკვე მეორე წელია, მოდი აქედან რო დავიწყოთ, მეორე წელია კერხერი თელავში გვაქვს და ფარავს კახეთის რეგიონს სრულად. რატომ გახდა მიზეზი ამაზე თუ გვინდა ეხლა შეგვიძლია ვისაუბროთ ან მოგვიანებით, მაგრამ მაინც ვიტყვი, რომ ჩვენი ბრენდი იმდენად პოპულარული გახდა დღეს საქართველოში, რომ გადავწყვიტეთ, რა თქმა უნდა, დედაკომპანიის დახმარებით, რომ და ჩვენი ინიციატივით, რომ ვიყოთ მოხმარებელთან ახლოს. მოგეხსენებათ, რეგიონიც იზრდება, აქ არის ბიზნესი წარმოდგენილი, მეღვინეებს მაქვს მხედველობაში და აუცილებელია, რომ ვიყოთ მათთან ახლოს. ეს რაც შეეხება B2B მიმართულებით. რაც შეეხება თვითონ B2C მიმართულებით, საყოფაცხოვრებო კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიყოთ აქაც. იზრდება მოსახლეობა, ვხედავთ, მწყივდელთუნარიანობა იზრდება და მინდა გითხრა, რომ დღითი დღე პოპულარული ხდება, გაყიდვებიც იზრდება და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიყოთ აქ წარმოდგენილი სრულად. აქ გვაქვს სრულად წარმოდგენილი ნიშნავს, რომ კერხერ ცენტრი ნიშნავს თავიდან ბოლომდე თავისი სერვისით, მაღაზიით, შოურუმით და პატარა საწყობით. ასე რომ ეს პატარა მინიშნება იმისთვის, რომ რაოდენ მნიშვნელოვანია კერხერის ყოფნა კახეთის რეგიონში. რაც შეეხება ეხლა დღევანდელ დავარქმევდი სოციალურ პასუხისმგებლობას, მე ვფიქრობ, რომ ბიზნესმა ყოველთვის უნდა უყუროს ასე, რომ სადაც პატარა წვლილი შეუძლია, რომ შეიტანოს ამა თუ იმ აქციაში, ამა თუ იმ აქტივობაში, ასე დავარქმევდით, უნდა შეიტანოს. ჩვენ ეს სრულიად მთელი ენთუზიაზმით, მთელი შემართებით, რა თქმა უნდა, უსასყიდლოდ ჩამოვდივართ და სადაც გვაძლევს მთავრობა საშუალებას, რომ და გვაძლევს ადგილს, რომ ის ადგილი დაუბრუნოთ პირვანდელ სახეს, ჩვენ ამას ვაკეთებთ. ისე როგორ შეხვდა მუნიციპალიტეტი ამ ინიციატივას? ძალიან დადებითად, ძალიან გვიცნობენ ეხლა ყველა მუნიციპალიტეტში გვაქვს ეს ურთიერთობა, თუმცა მინდა გითხრათ, რომ მუნიციპალიტეტმა ძალიან დიდი საქმე გააკეთა, იმიტომ რომ მთავარი ხევი, რომელიც ეს ყველა ნახა კადრებში ფაქტიურად წაღებული იყო, იქ სრულად გაწმენდილი დაგვხვდა. ვეუბნებოდით, რომ მიგვიშვით სადმე, სადაც შეგვიძლია, რომ ის გავწმინდოთ იქ, იმიტომ რომ იქ დავინახეთ მაღაზიების ფასადები იყო ცუდ მდგომარეობაში, მაგრამ სრულად არის ეხლა მეტნაკლებად 100% შეიძლება არა, მაგრამ მაინც რო გავიარეთ, ვნახეთ, გაწმენდილი არის თუმცა მოგვეცა ადგილი ჩვენ, სადაც ჩვენ გავწმინდეთ, დავასუფთავეთ, სადაც შევძელით დაგვებრუნებინა ის პირვანდელი სახე პარკთან განსაკუთრებით დაუბრუნეთ, მაგრამ კიდევ ვიძახით, ეს არ არის პირველი სახე. აქ რამოდენიმეჯერ ჩვენ პაპას ძეგლი გავრეცხეთ და არა მარტო კახეთში, ჩვენობით ფორმაში. აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღვნიშნოთ, რომ ეს ჩვენ იგულისხმება კერხერის გუნდი, კერხერის თანამშრომლები, ანუ არავინ არც ერთი დაქირავებული თანამშრომელი სხვა. თვითონ კერხერის გუნდი არის ჩართული ამ სრულად, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი კულტურა, ჩვენი know-how, ასე რომ ვთქვათ, და ჩვენი პირველივე დღიდან ჩვენ ვასოცირდებით დასუფთავებასთან, იმიტომ რომ. ეს თუ არა აქვს თანამშრომელს გააზრებული და გათავისებული, შეუძლებელია იყოს ჩვენი წარმატებული გუნდის წევრი. ეს ფილოსოფია დევს და ამ ფილოსოფიას მივყვებით. იგივე ხდება მსოფლიო მასშტაბით, სერგო, სადაც ოფიციალური წარმომადგენლობა არის და ეს მინდა რომ ყველამ გაიგოს, კერხერის ოფიციალური წარმომადგენლობა სადაც არის, ეს არის ოჯახის მითითება, ოჯახის ფუნდამენტი, ოჯახის გარშემო ღირებულება, ასე რომ ვთქვათ. აუცილებლად საჭიროა ესეთი სახის აქტივობები, სადაც საშუალება ეძლევა. საშუალებას მე ვგულისხმობ იმას, რომ არის ქვეყნები, რომ მთავრობა არ აძლევს საშუალებას და უბლოკავს, რომ არა, ეს არ შეიძლება, ეს არ გააკეთო და ასე შემდეგ. მადლობა ღმერთს და მადლობა მთავრობას ნამდვილად, რომ ჩვენ გვეძლება საშუალება, რომ შევიდეთ და პარკი იქნება, საფეხმავლო ბილიკი იქნება, მიწისქვეშა გადასასვლელი იქნება თუ რაც იქნება, ის გავაკეთოთ, გადავრეცხოთ ან დაუბრუნდეთ. არის ხოლმე გამოწვევა გრაფიტებთან მიმართებაში. ძალიან რთულია ამასთან ბრძოლა. ჩვენ რაც ჩვენც უმწეობები ვართ, იმიტომ რომ არ არის დღეს ისეთი სითხე პირობითად, რომ ის მოაშოროს, ან მაღალი ჭავლი პირდაპირ კედელს აზიანებს, ხვდებით? ანუ აქ უკვე ძალიან ფაქიზად ვუდგებით და უკვე ვახდენთ გერმანიასთან კომუნიკაციას, ვსწავლობთ ზედაპირს და ვუგზავნით ინფორმაციას, როგორ შეიძლება ეს გავაკეთოთ. ასე რომ გერმანიაც ჩართულია, მინდა გითხრა, რიგ ასეთ პროექტებში. ასე რომ ეს არის მეგობრებო, პასუხისმგებლიანი კომპანია, რომელიც ასწრებს ყველაფერს რა, განვითარებას, ზრდას, არ ვიცი, ცნობადობის გაზრდას, ცნობიერების ამაღლებას, ინოვაციური პროდუქტების შექმნას და პლუს ასეთ სოციალურ პროექტებში ჩართვას რა და მე მგონი რომ ეს აქტი ზოგადად რა უნდა გადაესხა სხვა კომპანიებსაც რა, იმიტომ რომ აი ჩემთვისაც ძალიან დიდი მოტივაციაა და სიამოვნებით მსგავს აქტებში მივიღებდით მონაწილეობას აუცილებლად, ხო? და შენ სიტყვებს დავიხმარ, ხო? ჩვენ არ გვაქვს პლანეტა B. ბ არ არსებობს. გვაქვს ერთი პლანეტა, რომელსაც უნდა გავუფრთხილდეთ და სხვათა შორის კერხერს ძალიან დიდი წვლილი აქვს ამ ყველაფერში. და მინდა დავამატო სერგო ამასთან ერთად, რომ მე ვფიქრობ კომპანიები, რა თქმა უნდა, არის რიგი კომპანიები, რომელიც ძალიან დიდ აქტივობებს, აი თუნდაც ხეების დარგვა ბორჯომში იყო ესეთი ამ ხანძრის შემდეგ. გამოჩნდა ერთი ორგანიზაცია, უფრო გამოირკვევა, გამოიკვეთება უშუალოდ ბიზნეს წარმომადგენლები, ალბათ შევიკვრებით და ვიტყვით, რომ მოდი ახლა ჩვენ ავიღოთ ტერიტორია და დავრგოთ რაც შეიძლება მეტი ხე. ვფიქრობ, რომ ეს საჭირო საქმე არის. მოგეხსენება ძალიან ბევრი ქარსაცავი ზოლები ფაქტიურად უკვე დაბერდა ეს ხეები და აღარ არსებობს. ამიტომ მნიშვნელოვანია იქ ჩანაცვლება ახალი ხეების. ბევრი ადგილი შეგვხდება თუნდაც კახეთის რეგიონში. ასე რომ ჩვენ მზად ვართ, მივესალმებით. ამისთვის რა გვჭირდება? მონდომება გვჭირდება. ამისთვის გვჭირდება პატარა ბიუჯეტი, რომ გამოვყოთ, რომ ვიყიდოთ ეს ხეები. თვითონ ხეების ხეს სანერგე მეურნეობას უნდა ჩაერთოს და გამოყოს ხეებიც და აქ უკვე ადამიანური რესურსია საჭირო, რომ გავნაწილდეთ და დავრგოთ ხეები. ფანტასტიკური ინიციატივა. მე ვფიქრობ, რომ შეუძლებელი არ არის, ჭირდება მონდომება და პატარა ფინანსი, რომელიც ვფიქრობ, რომ კომპანიებს დღეს აქვს საშუალება, რომ ეს საერთო საქმე გავაკეთოთ ყველამ ერთად. კიდევ ვიძახი, სრულიად დიდი ყველანაირი პიარის გარეშე რა, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. და ჩვენ აქ ჩვენი ინიციატივით ჩამოვედით. კი. და უბრალოდ გვინდა რომ რაღაცნაირად ხაზი გავუსვათ, არ ვიცი, ეს არ არის პიარისთვის, ალბათ უფრო იმისთვის, რომ დავანახოთ კომპანიებს რას ნიშნავს პასუხისმგებლობა, რას ნიშნავს, როცა ბიზნესი გაქვს და იმ ქვეყანაში აწარმოებ ბიზნესს, რომელსაც საქართველო ქვია, ხო? ანუ მარტო კომპანიის განვითარება ქვეყნის განვითარების გარეშე ვერ მოხდება. ამიტომ ჯერ ქვეყანა და მერე ბიზნესიც. და ეს რა თქმა უნდა, მერე ეს მომავალ თაობაზე აისახება, მომავალ ბიზნესმენებზე აისახება. ჩვენ შვილები გვეზრდება და რა მაგალითს ვაძლევთ, რომ ბიზნესი არ არის მხოლოდ აკეთო ფული. რა თქმა უნდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველას ესმოდეს. ბიზნესი აუცილებლად უნდა იყოს მოგებაზე, თუმცა იქ უნდა იყოს ჩადებული წილი სოციალური პასუხისმგებლობის ბიუჯეტი. ჩვენ გვაქვს ეს გამოყოფილი და აუცილებლად გვექნება წლების განმავლობაში. მთავარია იყოს მშვიდობა და მოგვეცეს საშუალება, რომ ჩვენ ამ ქვეყანაში განვითარდეთ და აუცილებლად ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მართლა არის ასეთი ბიუჯეტის გრაფა, სადაც არის სოციალური პასუხისმგებლობის ბიუჯეტი. აი როგორ მაინტერესებს ეხლა, იცით, აი რამდენ კომპანიას აქვს ეს ბიუჯეტი გათვალისწინებული თავის კომპანიის ბიუჯეტში? შეგვიძლია დავსვათ ეს კითხვა. აი მართლა ვსვამ ამ კითხვას და მაინტერესებს მერე კომენტარები. ნიკოლოზ, ჩვენ აქ ვისაუბრეთ მნიშვნელობაზე, ანუ ზოგადად ბიზნეს ეკოსისტემის მნიშვნელობაზე. ჩვენ ეხლა აი თელავში ვართ, ხო, ფანტასტიკური ხედები გვაქვს. კერხერის გამოჩენა კახეთის რეგიონში, თელავში, ანუ უკვე აქ ამ შემთხვევაში როგორც ბიზნესმენს გისვავ კითხვას, ხო? რა მნიშვნელობა აქვს აი ესეთი გიგანტური ბრენდების გამოჩენა ზოგადად აი ესეთ რეგიონებში, როგორც არის კახეთი? მადლობა შეკითხვისთვის, სერგო, ძალიან მნიშვნელოვანი არის საერთაშორისო დონის კომპანიებისთვის. არ აქვს ეს მნიშვნელობა გერმანულია, ამერიკულია, ჩინურია, ნამდვილად არ აქვს მნიშვნელობა, მთავარია იყოს საერთაშორისო. მხოლოდ არ შეიძლება ორ დიდ ქალაქში ნაწილდებოდეს ბიზნესები. ეს არის თბილისი და ბათუმი, ხო? არ შეიძლება, იმიტომ რომ შენ დისკომფორტს უქმნი რეგიონში მაცხოვრებელ ხალხს. ასე ვუყურებთ. ხვდით? არ შეიძლება, რომ მხოლოდ აქ კონცენტრირდებოდეს ბიზნესები. მერე რა ახლოს არის თბილისი თელავთან არა. მასე არ ვუყურებთ ჩვენ უნდა ვიყოთ ახლოს მოხმარებელთან. ის რომ გზები კეთდება, აღარ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ გადავიდეთ სხვა რეგიონში. აუცილებლად ყველა დიდ ქალაქში ვიქნებით. რა საინტერესო ფილოსოფია. ძალიან მნიშვნელოვანია და ამას ესე მოყვება გერმანია, მოყვება ჩვენი დედაკომპანია და ასევე აუცილებლად სხვა ბრენდებიც უყურებენ ამას, სხვა კომპანიებიც, რომ ევროპულზე მაქვს საუბარი და არა მარტო საერთაშორისო ბრენდებზე მაქვს საუბარი, რომ არის იქ თუ არა იმ კონკრეტულ ქალაქში სხვა რამე, სხვა კომპანია, სხვა საერთაშორისო კომპანია წარმოდგენილი. როგორც კი დაგვინახავენ, რომ ჩვენ წარმატებით და ასე ხმაურობთ და უყვარვართ ამა თუ იმ ქალაქს, დამიჯერეთ, ისიც იგეგმება, ეს არ ხდება ერთ თვეში და ორ თვეში, იგეგმება, რომ მანაც გახსნას წარმომადგენლობა ამა თუ იმ ქალაქში. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ანალოგიურად ვიქცეოდით ჩვენც. სანამ გავიხსნებოდით, ჩვენ აუცილებლად ვეძებდით, ვნახულობდით, ვხედავდით პოტენციალს, მაგრამ სამწუხაროდ მთიზე ჩამოსათვლელი თუ მოიძებნება საერთაშორისო წარმომადგენლობა. მე არ საუბრობ დილერს. დილერი შეიძლება ბევრი ბრენდის წარმომადგენლობა იყოს, მაგრამ ოფიციალური და ფინანსდებოდეს პირდაპირ სხვა ქვეყნიდან, ხო? ვართ თითჯეთ ჩამოსათვლელი მე მგონი ქვეყანაში. ამიტომ ჩვენ ეს ნაბიჯი გადავდგით, მადლობა მართლა დედაკომპანიას და ვართ წარმატებულები. დამიჯერეთ, საოცარი ციფრებს ვაჩვენებთ, გეგმაზე გავდივართ და ეს დამსახურებაა ნამდვილად ქვეყნის და ჩვენი ლოიალური მოხმარებლის. ნიკოლოზ, ფანტასტიკური. მე ეხლა, რა ვიცი, სად მივდივართ აქედან? აქედან მივდივართ გემრიელ ვახშამზე, კახეთი ვახშმის გარეშე და კარგი სუფრის გარეშე არ გამოვა. მან ცოტა პაუზას გავაკეთებთ, შეიძლება მაინც რაღაცა გადავიღოთ, თუმცა ნიკოლოზ, წარმატებები ძალიან დიდი მადლობა. და დარწმუნებული ვარ, რომ, რა ვიცი, მე მაგალითს ვიღებ და მოტივაციას მაძლევს აი ეს აქტი, რომელსაც თქვენ ახორციელებთ და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს მაყურებელზეც იმოქმედებს ეს ყველაფერი და მარტო ბიზნესი, მარტო შემოსავალი არა, აგერ თურმე ხალხს აქვს ბიუჯეტში გათვლილი სპეციალურად სოციალური პასუხისმგებლობის ნაწილი რა და ამიტომ ეს კარგი მაგალითია. დიდი მადლობა ნიკოლოზ. ვიცი ზუსტად რომ წარმატებები, კიდევ უფრო დიდი წარმატებები ძალიან ახლოს არის. გაიხარეთ, მადლობა თქვენც.